Trump-ის ძინააღმდეგ გაღძრული რეზონანსული საქმე მართლ პარტიას 2020 წელს საქართველოში ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების შემდგომ პერიოდს ახსენებს. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ის რაც დასჯადია ამერიკაში, დაუსჯელია საქართველოში. მათივე თქმით, ამის მაგალითია ისფედის მიერ ჩატარებული პარალელური დათვლის შედეგებში დაშვებული შეცდომა, რომელმაც მაშინ საზოგადოების ერთი ნაწილის უნებათა ღელვა გამოიწვია და პოლიტიკური პროცესები თავდაყირა დააყენა. ოპოზიცია კი ამტკიცებს, რომ სახელისუფლებო გუნდი თემით მანიპულირებს. ლევან ფოჩხუა გვიერთდება პირდაპირ ეთერში მხარეთა პოზიციებით. Temaze bunebrivia șefasebebit dghesats qetdeba mkhareta opozitsiebi ise vertmetis saqinaaghdeguva imdenad ramdenadats opozitsia ise zvel azrze rcheba rom 2020 tslis archevnebi gaqalvda da amashi mati ganzghadebit akhali araferia miachniat rom khelisufleba am sakitxshi sakutar pasukhisgveblobas gaurbis da isrebi opozitsiis mkhares gadaaqs khelisuflebis oponentebi miichcheve rom martveli zala momavali archevnebis gasaqalbeblad emzadeba da tsalkeuli arasamtavroboebisa da donorebis mimart tsamoqebuli kampania sva araferia tu ara gasaqalbeblad Nia Dagi Shemzadeba. La ce heba martorii zalis poziția, sumbrau să obisteau rebi, de vârtul avleben paralel sa americii și ertebuli state, bis opili prezidentis mi martor zardenil pralsada, im procese pșoris romelic, samic listen, sa cartolo și hlebo da amboberom, a mașini ispedmam, sa zugaduie bașec, no mașini șei, oana hals, simartle da umalada, mitko era nași, revoluțiuri procesis gan vitareba, schelișe uțcomana de vidre, vitareba arciat, scraradgan, opoziția scacalbebis realurim tkicebule bebiar, conda dar, sababi, helisuplebis din aur de gamosuligo. Საქართველოს არჩევნები ყალდება და არა თუმცდარი მონაცემების გავრცელება არის, ტოტალური გაყალბება მიდის, ტოტალური მოსყიდვა მიდის. პარალელურ რეალობას ქმნის ქართული ოცნება მიზანმიმართულად. ამერიკა აკაპირებს მძელვადიანი სადამკვიდრებლო მისიის გამოგზავნა საქართველოში სხვადასხვა ეგიდით, რომ არა არჩევნების დღის, არამედ მთელი პროცესის მონიტორინგი მოხდეს არჩევნებთან დაკავშირებულის. ამის ეშინია ქართულ ოცნებას, შანსს არ უშვებს ხელიდან, რომ მოახდინოს ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების დისკრედიტაცია. 2020-ში არჩევნები ჩატარდა სამართლიან გარემოში, ანუ ამაზე პირდაპირ გვაქვს ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები. გარკვეული დარღვევები არსებობდა, მაგრამ ამ დარღვევებს არსებითი გავლენა, ასე ვთქვათ, 2020-ის არჩევნების შედეგებზე არ მოუხდენია. ეს არის რეალობა. ფაქტია, რომ პარალელური დათვლის შედეგები არასწორად იყო, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი, არასწორად იყო დათვლილი და ამითი საზოგადოებაც გარკვეულწილად შეცდომაში იქნა შეყვანილი. თუ ეს იყო გაყალბებული, თუ იქ დანაშაულის ნიშნები თუ არსებობს, არსებობს სახელმწიფო ორგანოები და უნდა ადგნენ და გამოიძიონ ეს ყველაფერი. დიდი ხნის განმავლობაში ოპოზიცია, რომელსაც ერთი სული ჰქონდა, რაღაც მიზეზი ჰქონოდა იმისთვის, რომ რევოლუციური სცენარებით წაიყვანა პროცესები და არაერთი პოლიტიკოსი აკეთებდა ამის თაობაზე დაპირებას, იძლეოდა და განცხადებებს აკეთებდა, იმხანად ეს ძალიან კარგად იშველიებდნენ არგუმენტად, რომ არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ პარალელური დათვლის შედეგები აცდენილია ოფიციალურ შედეგებს და თურმე ამით ცდილობდნენ აეხსნათ, რომ ოფიციალური მონაცემია გაყალბებული და თურმე რა ხდება. თურმე ხდება ის, რომ ოფიციალური მონაცემი კი არ არის გაყალბებული. გაყალბებული ყოფილა ის მონაცემი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ იყო დათვლილი პარალელური დათვლის შედეგად და ის მონაცემი, რომ გაყალბებული იყო, არასწორი იყო, სინამდვილესთან შეუსაბამო იყო, ან თუნდაც შეცდომის შედეგი იყო, ეს დიდი ხნის განმავლობაში თურმე, როგორც ირკვევა, სცოდნია არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც აწარმოებდა ამ პარალელურ დათვლას, მის დონორებსაც მივაწოდეთო ინფორმაცია, ესეც გავრცელდა ინფორმაცია და სხვა, და ისინი ამის თაობაზე საზოგადოებას ინფორმაციას არ აწვდიდნენ დიდი ხნის განმავლობაში, მანამ ვიდრე შეიძლება ცოცხალი ყოფილიყო იდეა რევოლუციური სცენარის გათამაშებისა. პივიტი, ეს არ იყო უნებლიე შეცდომა, ეს იყო მიზანმიმართული ბოროტება საქართველოსა და ქართული დემოკრატიის წინააღმდეგ, ჩვენი ამორჩევლების ნების გამოხატვის წინააღმდეგ გადადგმული, რომელსაც კონკრეტული მიზნები ჰქონდა, რომ გამოეწვია არეულობა ჩვენს ქვეყანაში, უნდობლობა სამართლიანი გადაწყვეტილებისადმი, რაც საბოლოო ჯამში ძალადობრივ პროცესებში უნდა გადაწყვეტილიყო. როდესაც ესეთი მიზანმიმართული და განზრახ ქმედებები ხდება, დონორ ორგანიზაციას უნდა ჰქონდეს შეფასებები, ვინაიდან ეს პირველ რიგში საბოლოო ჯამში დონორის რეპუტაციას აყენებს, ჩდილს. და როდესაც ამ მხრივ არ ხდება შეფასება დონორის მხრიდან, არამედ აქტიურდება მხარდაჭერა, მათ შორის დაფინანსების თვალსაზრისით, საზოგადოება ცხადია მოითხოვს, რომ ამ კითხვებზე პასუხი იყოს გაცემული. იდგმებოდა მიზან მიმართული ნაბიჯები იმისთვის, რომ ქვეყანაში ხელისუფლება შეცვლილიყო როგორმე, თუნდაც იმ გაყალბებული ისვედის კვლევებით. ყველამ ძალიან კარგად იცოდა, რომ ეს იყო გაყალბებული,
და მას შემდეგ, რაც ქართული ოცნების ლიდერებმა გამოაშკარავეს აღნიშნული დაყალბებული კვლევა. Თქვენ მოისმინეთ რაიმე განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ბოდიში მოეხადა ვინმეს, რომ ეს იყო უდიდესი შეცდომა, ვინ აფინანსებდა ამას, საიდან მოდიოდა ეს დაფინანსება. Ძალიან ბევრი კითხვა ჩნდება. Ეს ყველაფერი დაგეგმილი იყო იმისთვის, რომ ქვეყანაში არეულობა მოეწყოთ, დაპირისპირება მომხდარიყო, ჩამოეგდოთ ხელისუფლება ყველანაირი მეთოდით. Მზად არიან დღესაც ყველანაირი მეთოდით მოახდინონ ეს ყველაფერი, მაგრამ არავის არაფერი არ გამოუვა. Შეგახსენებთ, რომ ეს თემა მაშემდე გააქტიურდა, რაც გუშინ ცნობილი გახდა, რომ დონალდ ტრამპს ამერიკის ნაფიცმსაჯულთა დიდმა კოლეგიამ ბრალი წარუდგინა საქმეზე, რომელიც 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების შეცვლის მცდელობას ეხება. გამოძიება ამბობს, რომ არჩევნების დღიდან ორ თვეზე მეტი ხნის შემდეგ ბრალდებული ავრცელებდა სიცრუეს, რომ გააყალბდა არჩევნების შედეგები და რეალურად მან გაიმარჯვა. ბრალდებულმა იცოდა, რომ ინფორმაცია მცდარი იყო, მაგრამ მაინც ცდილობდა ყალბი პრეტენზიები ლეგიტიმურად წარმოეჩინა, უნდობლობისა და ბრაზის ატმოსფერო შეექმნა და არჩევნების შედეგები გების მიმართ საზოგადოების რწმენა შეერყია. Ამერიკის ყოფილ პრეზიდენტს მართლმსაჯულება ვაშინგტონის ფედერალურ სასამართლოში დღეს ელოდება.